2012 წლის არჩევნებს სტატიას უძღვნის BBC-ც. ავტორი დღევანდელ მდგომარეობას არ აპროგნოზირებად სიტუაციას უწოდებს და წერს, რომ ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ ვითარება მკვეთრად შეიცვალა. პუბლიკაციაში ნახსენებია ქართული ოცნების ლიდერისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევა და მისი მილიონები დაჯარიმებაც. ავტორს მოჰყავს ბიძინა ივანიშვილის ერთი კონკრეტული განცხადება, სადაც ის ამბობს, რომ სააკაშვილის სტრატეგიაა განადგუროს ნებისმიერი პოლიტიკური ოპონენტი. ყველაზე დიდი უსამართლობა კი ის არის, რომ ქვეყანაში ფასადური სამართალია. სტატიის ავტორი მთავრობის პოზიციასაც აკვეყნებს, რომ ის მიხედვით ქართული ოცნების ლიდერი მის უზარმაზარ ქონებას უკანონოდ იყენებს. პუბლიკაციის ბოლოს ჟურნალისტი ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებასა და მის მიერ დაფინანსებულ პროექტებს ეწერს. იმის გამო, რომ მას ქველმოქმედისა და ფილანტროპის რეპუტაცია აქვს, ივანიშვილი პოპულარობით სარგებლობს საქართველოს ღარიბ მოსახლეობას შორის, რომელსაც დღევანდელ ნეოლიბერალურ ქართულ ეკონომიკაში ბრძოლა უწევს. ნათქვამია დემიან მაგინესის სტატიაში.